კარგად ხარ? გამენახე. ეს მათო! თქვენ დედებს ვუყნავთ! ამოაჭმი შენი დედა მოვჭადე, ამოაჭმი შენ ყლიშვილა! ამოაჭმი თქვენი თქვენი სუსის ნაცექა ბოზებიო! თქვენი სუსის ნაცექა! თქვენი დედის შევაცი! ამოაჭმი, ამოაჭმი! ვაიმე ეს სისხლიანი ვინ არის? შენი ნაცექა დედა მოვ შენ სუსის ბაზო შენ! ამოაჭმი თქვენ ყლიშვილებო, ამოაჭმი! სუსი და სუსის ნავოდგით მოქმედის ყველა დედა შევეცი ბიჭო! არ გადააგდო, რას აკეთებ? აი, ცო. არ გადააგდო, არ გინდა. ეს ყლეები ესე. თქვენ დედებს მოვტყნავ! თქვენი დედა შევეცი მე! თქვენ დედა შევეცი. ბიჭო, როგორ ცემენ ბიჭო ხალხს ნახე ხო? ფარულად გამოიძია. ბოზებო! ეს პატრულის პატრულის თანამშრომელი კი არა, ყრე ხარ, ყრე, შმორი შენი დედა შევეცი შენ. კურდღელი დედა მოყვ. ნახე, შეჩემა, მიდი ყველგან დაეცე. ციხეში ჩადიან ხალხს ცემენ, დედამოწყლულები. საღოლ პატრული, საღოლ! თქვენ რა გახდით ბიჭო, ე? საღოლ! საღოლ, საღოლ პატრული! გააცირეთ, გააცირეთ! გააცირეთ! ხო. ჩამოვიდე, ჩამოვიდე. შმორო კურდღელო შენი დედა მოყვ. არ ჩახვიდე მაინც. დავაი ყველა 112-ში ვრეკოთ ეხლა და მოერგმე რა. ბიჭო, გუშ ვინ დაიჭერეს? ვის? თქვენ რა გაგჭირთ ბიჭო, თქვენ კაცი ცემეს აქ. ბიჭო, კამი ამბობ, კამი ამბობ გადაგქება და გადავარდები რა, რა მოხდა? ფარულა ვარ. ბავშვი დიდი გიყურებდი რა. პატრული. ადამიანები სასტიკად არიან აცემები. ხელი არ მოკიდო. კამერას ხელი არ მოკიდო. პოლიცია ადგილზე არ არის. არ ვიცით რა ხდება, გადაუშვი ყველა ჯგუფი. ხედავთ ამბიცს, რომელიც ანიშნებდა პოლიციას, რომ არ უნდა დაიჭირონ და ისე ამოიყვანეს ამ ტერიტორიაზე, მანქანაშიც არ სვავენ. მაინტერესებს რას ანიშნებს, რას ეუბნება ესეც, რას გეუბნებათ ესეც, რომ არ აკავებთ, არ გაკავთ ტერიტორიიდან, არ არიდებთ. აი თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში უყურებთ ამ ადამიანს, მამაკაცს. რა ვერაფერს ვერ მესურით უკაცრავად. პოლიციასთან ამას როგორ ბედავთ ჯერ ერთი? ესურით რას ნიშნავს? რას ნიშნავს მესურით? ჭიქას, ჭიქას. ერთი წუთი. რას ნიშნავს მესურით? რას ნიშნავს მესურით? პოლიცია ამას როგორ აბედინებთ ადამიანს? როგორ აბედინებთ ამას ტიტუშკას, რომ მედიის წარმომადგენელს ეუბნება ესურით? ვისი ნუ იგინები ბიჭო, ვის უბედავ გინებას. ეგრე აგინე შენი ოჯახის წევრს, გაიგე? ეგრე აგინე. შენი ოჯახის წევრებს, გაიგე? იძულებული გახდით, რომ წაგეყვანათ, იძულებულები გახდით? რა დააშავა, რო იძულებულები არა გახდით? იძულებული როგორ მოვედით მაგით ხო გაგყავთ ტერიტორიიდან. შეგნებულად არა, თქვენი ექიპაჟი უყურებდა. ოთხი პოლიციელი და რეაგირება არ რა მოახდინეს. დააშავა თქო, იქნებ გაგვაშორეს. გვაგინებდა ყველას. სად იყო? სად რუსთაველის გამზირზე გვაგინებდა მოაგზავნეს იმისთვის, რომ მედიის წარმომადგენლებისთვის ხელი შეეშალა, თქვენი ექიპაჟები უყურებდნენ ამის წინეთ. გაგინებდათ? არა მარტო მე აქციის არა, მონაწილეებსაც აგინებდა ხო, ზუსტად და მერე ჩვენ გვაგინებდა, დიახ. მიმდებარე პერიმეტრზე ძალიან ბევრი კამერაა დაფიქსირებული. გავარკვევთ მაგას, არ არის პრობლემა. და რა თქვენი ექიპაჟები უყურებდნენ და რეაგირება არ ქონიათ არ ვიცი, რომ საერთოდ. გავიგეთ, მოვედი და ჩამობრძანდით ბატონო, ჩამობრძანდით, აი ეს პოლიციელები უყურებდნენ რაც ხდა. როდის გაარკვევთ? ეხლავე გაარკვიეთ, ჩამობრძანდით. გაარკვიეთ, რატო, როდის გაარკვევთ? პოლიციას რეაგირება არ უნდა ქონდეს? ჩვენ თვითონ პოლიციას რეაგირება არ უნდა ქონდეს, როდესაც გვაგინებენ, სიტყვიერ შეურაცხყოფას გვაყენებენ, ოპერატორსთან მიდის და ეუბნება არ გაბედო გადაღება. თქვენ უყურებდით, აგერ ვერ სურიო ჩემზე ამბობდა რამდენიმე წამის წინ. მაგას და რა გააკეთეთ? ჩვენ თვითონ მივხვდით. ეხლა წაიყვანთ, განარიდეთ ტერიტორია. იმისი მეგობარი დგას ქვემოთ და იმ მეგობართან რას იზამთ? არ გაარკვევთ? მის მეგობართან რას იზამთ? რატომ გადაიქეცით პოლიციელები ესეთ ადამიანებად, რომლებიც არ იცავთ კანონს? რატო საუბრობ ეგრე? რატო საუბრობ? პირდაპირ ეთერში უყურებდნენ მაყურებლები, რომ თქვენ რეაგირებას არ ახდენთ. მოვედი და თქვენი კოლეგები, აი ეს მამაკაციც მათ შორის მიყურებდა, როგორ მაყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას და არ განძრეულა ადგილიდან. ოთხი ადამიანი იდგა პოლიციელი, უყურებდა როგორ იგინებოდა აქციის მონაწილე, ცდილობდა პროვოკაციაზე წამოეგო აქ ადამიანები და რეაგირების გარეშე დატოვა პოლიციამ. არ დარჩება რეაგირების გარეშე. დარჩა. არ დარჩება. ოპერატორთან. არ დარჩება. უკაცრავად რა დარჩა. არ დარჩება რეაგირების გარეშე. არ დარჩება. რა ყველაფერი. რომ არ დარჩება. რამდენი დაშავებული ჟურნალისტი და ოპერატორია, იცით? გიორგი შეწირულზე თავდამსხმელი ამ დრომდე არ არის დაკავებული და მაკა ჩიხლაძეზე. რას ნიშნავს რა არ დარჩენილა? გურამ როგავას ვინ დაესხა თავს, იცით? გამოიძიეთ დააკავეთ უკვე? მძიმე დაზიანებებით ეხლაც რომ მკურნალობს ჩემი კოლეგა? რა დარჩენილა, როგორ სვავთ ამ კითხვას? როგორ სვავთ ამ კითხვას, ლევან? როგორ? ვიტა უჭირავს და მიაცილებს. აი ახლა კიდე ვიღაცა აგდია ძირს. წამოდით ერთ წამს, ეხლა ვიღაცა აგდია ძირს კიდე. პოლიცია ანუ აქ არიან. ადამიანი ცემა, აქ მაკაცი. წამოდი. აი აქ არიან, აქ არიან და გარბია პოლიცია. აგერა, ბიჭი. აქ არიან. აი ესენი არიან. აქ არიან ამათი. პოლიცია რა შვები, მოდით. აქ დგანან. აქ არიან. თქვენი სახელი უკაცრავად? გიორგი, წამოდი რა ერთ წამს. აი აქ დგანან და ესე ნელო-ნელო მიდიან მშვიდად. არა, ჩვენ რო გვესწრობდნენ გუშინდილით. ანუ ერთ წამს უკაცრავად ადამიანებს ცემენ აქ ადამიანებს ცემენ, აი აქ დგანან და აი აქ გადიან, აი ამ ბაღთან დგანან და გვეძახიან მოდით, მოდითო და აქ არიან, ყველანი აქ არიან, ვინც თავს დაესხნენ ეხა ადამიანს. აი იქ დგანან, კიდე წააქციეს ხალხი და ცემეს აი ამ წამს. აი ამ წამს ცემეს ხალხი. ეხა იგინებონენ, მოდით აქ თუ ტრაკი გაქვთ. არა, ბატონო, რომ მიხედე რა უქსება. უკაცრავად ეს რა ხდება? ანუ თავს გვემუქრებიან და თქვენ აქ დგახართ. მადლობა. და თქვენ ამას ვერ ხედავთ. მე ხა გავედი? ვიტა უჭირავს და მიაცილებს.. აცივებს? რატო მაგარი ხარ? შენი ქართველობა რა ვთქვი მართლა? ფაქტია, რომ პოლიციამ გააცივა. უკაცრავად თქვენ ჩვენ დასახმარებლად მოხვედით, დაიჭირეთ? დაიჭირეთ ისინი? რა დაიქცე, გიყურებდი კამერაში ხარ, როგორ გააცივეთ, როგორ გაიჭირეთ? თქვენ რა გისურვებთ, თქვენი ზოგი იყვებოდა. ვინ იყვებოდა? თქვენი? მე აქეთ გამოვიქეცი, მეგობარო. რა აქეთ გამოიქეცი, ვიდეოში მყავ ხარ, როგორ აცილებ წმაო? ვის ვაცილებ, კაცო? ვის ვაცილებ? ვის აცილებ? აი, ვიცრილი ვიდეოში მყავ. შეიძლება ეს ადამიანი არ იყოს. არ ეს იყო ჩემ გვერდით იდგა. სად არიან, სად ხედავ ხო და 1000 კაცი ირევა. იქ არიან, რა ირევა, იქით არიან. ბატონო, ერთად ხო მოვდიოდით? კი ბატონო. ხო დაინახეთ სად წავიდნენ? ხო გააცილეთ თქვენ თვითონ, ხო დაილაპარაკეთ? ანუ ვიდეოში მყავ. ეხა ჩემთან მაგნაირი ლაპარაკი გააცილე რას არა, ეგ მოწმეები ვართ 1000 კაცი, ხო გეუბნები. სჭირდება დაჭერაც ისი არა, უბრალოდ მინდა დავიჭერთ, ეგრე არა არსებობს შესაბამისი სამსახურები, რომლებიც აი აქ არის თქვენ ხართ შესაბამისი სამსახური, ეგ არის, თქვენ ხართ შესაბამისი სამსახური, გენაცვალე გიორგი, რავი, დეზინფექციაში დავრები როგორ ბავშვები ცემენ პატარა. ზემოთ დგანან იგინებიან, აქეთ შარზე არიან. ახლა ეს ორი კაცი დგას, პირდაპირი მნიშვნელობით, ვაფიქსირებ კადრში. ტიტუშკები არიან? ტიტუშკები არიან, ხო. აჰა, მოძრაობენ როგორც სპანი. აჰა, იქით მიდიან, მარცხნივ მიდიან ეხა, აი ეხა ჩატეხ. აი იქ შავებს რა მოხდა და მოვიდნენ თავს დაესხნენ რამოდენიმე ადამიანს პარკში, ცემეს ძირს დაყარ, კი, აქედან გამოიქცნენ, თქვენმა თანამშრომლებმა მოაცილეს აქამდე, უნდა დაეჭირათ, მაგრამ გვერდიგვერდ მოდიოდნენ და ეხა, რავი, ის შეგრძნება მაქვს, რომ მე თქვენ გვერდით რო დგავარ, უსაფრთხოდ არ ვარ. მგონია რომ ანუ რა ვიცი, მე მგონია რომ თქვენ გვერდით. ჩვენი მეგობარი იყო ისა, ვისაც მიაყენე. კი, ერთ-ერთი ჩემი მეგობარი. როგორ პარკში იყავით თქვენ? ალექსანდროვის ბაღში. აა, იქ მხარეს? დიახ. იქიდან გამოიქცნენ. ჩვენ რო უკან ჩავედით, რო გვენახა ისევ იქ იყვნენ თუ არა, ისევ დაესხნენ რამოდენიმე ადამიანს. არ ვიცი, აქ არიან. აქ დგანან და აი ეხა იქით მარცხნივ ჩატეხეს თაბუკაშვილზე. აქ თაბუკაშვილი. ვიც მაქვს გადაღებული, ეხა ავიდა თქვენი თანამშრომელი ამათთან სალაპარაკოთ, იმიტომ რომ აქ ჩანდნენ ფაქტიურად. თქვენც დაგეხსნათ თავს, ხო? 10 წუთის წინ.